აკ ქვენ ჩემთან ერთად საინტერესო პერსონების განურჩევლად მათი სოციალური თუ საჯარო სტატუსისა ალტერ ეგოს გაიცნო. იმსახურებენ თუ არა ისინი პოზიტიურ დამოკიდებულებას და საერთოდ ვინ არიან ისინი სინამდვილეში. ოლ პარასკევს საღამოს 7-ზე. აბაზანა გადაცემაში შეუძლებელია თქვენთან კომუნიკაცია. არა იმ მარტივი მიზეზის გამო რომ არ ჩანხართ. არა მე ვერ ხედავთ, შესაბამისად ვერავინ ვერ დაგინახავს.